რატო არ უნდა გადმოყვეს? უარყოფითი ეს დაუსრულებას ნიშნავს, რომ შენ ის ვერ მოინელე, რაც უნდა გეთქვა ვერ თქვი, ამიტომ არ გასვენებს. ის რაც დაუსრულებელია, ის მოითხოვს დასრულებას. გეშტალტ ფსიქოლოგიაში ეს რომ არის, რომ გეშტალტი უნდა დასრულდეს, რომ გაქრეს. მე შენ მაწყენინე და მე ვერ გიპასუხე და მე ეს ვღრნის. მაშინ მე უნდა გიპასუხო. გეშტალტ ფსიქოთერაპიის ერთია გეტყვი, რა დაუშვათ ეს ადამიანი აგზის ამ სკამზე, უთხარი. მართლა ეუბნება და თავისუფლდება. ამით შენ აკეთებ დაასრულებ. რასაც ჩვენ არ ვასრულებთ, ის ჩვენ ტვირთად გვაწევს და გვართმევს ფსიქიკურ ენერგიას. დაუსრულებელი ინსტიტუტი, დაუსრულებელი ურთიერთობა, დაუსრულებელი ციგნი, დაუსრულებელი რაც გინდა. დაუსრულებელი. დაუსრულებელი ნიშნავს, რომ დასრულებას მოითხოვს და ეს მაგალითად ფსიქოლოგიაში რა არის? ფსიქიკაში ის რაც რასაც დაასრულებ, ის ენერგიას გიბრუნებს. რაცას არასრულებს, ის ენერგიას გართმევს. შეიძლება 10 საათი ორმა ადამიანმა 10 საათი იმუშავა, გადაიტვირთა, გადაიღალა, ერთმა ჩააბარა გამოცდა და ენერგია დაუბრუნდა. თქვა რომ წავიდეთ ახლა ვიქეიფოთ, ვიზეიმოთ, ჩემი გამეგ მორჩი ყველაფერს. მე თქვა რომ დაღლილი ვარ, მე 10 საათი არ მიძინე. რა მოხდა? საიდან ენერგია? დაასრულა.